ჩემო საყვარელო მაყურებელო ეთერშია ივისი ხალურგის საავტორო განაცემა შენ ჩემო ბათუმო მოგესალმებათ რომ მე წინა განაცემაში ვთქვი რომ მე ბედნიერი ვარ იმით რომ ისეთ დიდ მომღერალზე როგორიც არის ლადო ათანელი გამოუშვი წიგნი რომელსაც ჰქვია მოგონებები ნოველებში და ეს არის უდიდეს მაესტროზე დიდ მომღერალზე ლადო ათანელზე რომელსაც მთელი მსოფლიო დაიპყრო თავის სიმღერით გამოუშვი პირველად ცხოვრებაში ეგეთი რამე არ მომხდარა არსად რომ ნოველებში გადაიყვანა ადამიანის ბიოგრაფია მეორე წიგნი დაიწერა დიდ ქორეოგრაფზე რომ ყოველთვის ვამბობ ეს არის უპირველესად შორის უპირველესი ქორეოგრაფი ეს არის ბატონი თემურ ბიბილეიშვილი ის დავწერე როგორც დიდ ქორეოგრაფზე და იგივე გავაკეთე ესე იგი მოგონებები ნოველებში გადაყვანა და მინდა გითხრათ რომ მე არ დამიწერი არც ლადო ათანელზე რომ ისეთი ვაშკაცი კაცინა ისე წესიერი და პატრიოტი კაცი ქვეყანაზე არ დადის როგორც ლადო ათანელი ან ისეთი წესიერი კაცი და ვაშკაცი და მე რაინდული თვისების მატარები როგორც თემურ ბიბილეიშვილი ქვეყანაზე არ არის ესე ისიქნებოდა თხვილი მე დავწერე ის რაც არის სიმართლე ყოველთვის ვემსახურები სიმართლეს სულ რომ მეჯავრებოდეს თემურ ბიბილეიშვილი სულ რომ მეჯავრებოდეს ეს რა ქვია ლადო ათანელი და ჩემი მეგობრები არიყვენ და არაფერი არიყვენ ვერ შემაწონებს იმ აზს რომ ისინი არიან მაგრები ორივე თავის საქმეში ის არის დიდებული მომღერალი ეს არის დიდებული ქორეოგრაფი ხოლო ის რომ თქვა ახლა რომ ან ერთია დიდებული ვაჭკაცი და ან მეორე ამაზე შეუძლია ნებისმიერი კაცი შეუმედაოს იმიტომ რომ სიმართლესთან შეიძლება ახლოს არ მიყო ამიტომ მე ვლაპარაკობ ყოველთვის შეშმარიტებას ახლა რატო დავიწყე ეს მე მე მოგახსენებათ თუ გითხარით რომ მე ვაკეთებ ახლა ციკს უკვე ვაკეთებ უკვე დავთორდე ციგნი უკვე იბეჭდება ეხლა დავწერე ბათუმელ კაძე ეს უკვე მეორეჯერ ხდება ბათუმელია ისეც რა ქვია თემურ ბიბილეიშვილის სახელმწიფო სამეცნიერო ხელმძღვანელი ხორუმის და ბათუმელი გახლავთ ალეკო ხომერიკი რომელიც შეუდარებელი ტენორია მსოფლიო შეუდარებელი ტენორი და მასე დავწერე ეხლა ციგნი ალბათ რაღაცა ბედმა მარგუნა ეგრე რომ ბათუმელ უნიჭერის ხარზე შევქმენი ესე იგი ასე მიტყვი რომ სულად განსხვავებული ჟანრის ციგნები და კარგია მე მაგალითად ახლა ვაპირებ რომ შეიძლება ისე მოხდეს რომ ფრიდო სულობერძე რომელიც ჩემი ყველაზე უახლოესი მეგობარია და უდიდესი მოცეკვავეა შეიძლება მასაც დაიწეროს ეს ძალიან დიდ შრომას მოითხოვს ძალიან მიჭირს შემოკარგება მაგრამ რადგანაც მეგობარს ეხება ეს შეიძლება ჩემი მეგობრის გულშიც გადავდო თავი და ეს გავაკეთო ახლა დღეს მე სტუმრად ყავს შემოკარგებო ქორეოგრაფიული საზოგადოების თავმჯდომარე აჭარის გენო ჭელიძე. ლამაზი კაცი გარეგნობით თავისი კაცობითაც გამორჩეული კეთილშობილი კაცი სიყვარულისთვის დაბადებული მეგობრებისთვის ძმაკაცობისთვის დაბადებული და კაც რომელსაც გათავისებული აქ ის რომ მარტო ცეკვა არ არის არაფერი თუ მას თან არ მოყვება ის რასაც ჰქვია კაცობა მამაკაცი მამაკაცო ძალიან ბევრი იბადება კაცად მაგრამ მამაკაცის სახელით ვეღარ დადიან და ბედნიერება როცა ადამიანში შეწყული ერთმანეთთან მისი მამაკაცური თვისებები და მისი საქმიანობა ესე იგი კაცი ყავს დღეს ჩვენს სტუმრად ეხლა მე რა მინდა ბატონო გენო გითხრათ თქვენ მოგახსენებათ რომ მე სულშინ რამიშვილის ანსამბლში ვიყავი სოლისტი შემდეგ 19 წელი ვიყავი სიმღერის ანსამბლის ფოლკლორული ანსამბლი თბილისის სამხატვრო ხელმძღვანელი და მთავარი ბალეტმისტერი მოვატარე ამ ანსამბლს წელი სოფლიო რა ვიცი და მადლობელი ვარ რომ მიჭერთან იმ გოგონებთან ვიმუშავე და უნდა გესალმებით ერთი რამე რომ პირველ თო დამნიშნოთ მე არ დამნიშნეს მე ამირჩიეს არჩევითობა იყო მაშინ აწყდა ერთი ამბავი რომ როგორ შეიძლება რომ სიმღერის და ცეკვის ფოლკლორულ ანსამბლში სამხატვრო ხელმძღვანელი იყოს ესა ქორეოგრაფია ეს ყოველ დაუშვებელი იყო და პირველად მოხდა რომ მთელი ანსამბლი ამაზე აღმოთა მთელი ამბავი ატყდა მივარდნენ კულტურის სამინისტროში და სხვა გზა აღარ ჰქონდათ ლოდმარები იყინიშნებოდა სუყოლთის ლოდმარები იყინიშნებოდა და პირველმა ეს ყველა მის თემა საქართველოს პირველმა მე შევცვალე ეს ამბავი რომ ქორეოგრაფი აირჩია ანსამბლმა მომღერალმა და მოცეკვავემაც სამხატვრო ხელმძღვანელად და რობერტ გოგოლაშვილი იყო სამხატვრო ხელმძღვანელი ეს უზადო ლოტმარი უფრო დიდი ლოტმარი იშვიათობა ძალიან დიდი ლოტმარია მაგრამ კაცობაში ჩემს ცნობიერებაში
ყოვლად უარი მისი კაცი, როგორც კაცი. ამას ვუ ვიძახებ, მე ეს ითვისება მან. მე ეს კაცი არ მიყვარს და ვთვლი რომ ეს უარი მისი კაცია, მაგრამ ჩემ ცხოვრებაში არ მეთქვია, რომ ეს პირველთან შორის პირველი არ არის ლოტმარობაში. აი ეს უნდა შეგეძროს კაცს. რომ არ უნდა გაერთიან ერთმანეთთან შენი მისადმი დამოკიდებულება და მისი პროფესია ისადმი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ის არის დიდებული ლოტმარი. ისეთი ვიაზი შეიძლება კონდეს იმას ჩემს მიმართ, რომ მე უცესო კაცი ვარ ანა და ეს უკვე მანი მიდის მისი გადასაწყვეტება და ჩემთვის ყოვლად უზნეო კაცია უნიჭიერესი ამ დროს. და ესე მოხდა, რომ თავის უზნეობის გულიზა გაუშვა ან საბრუმა. და მე ამიჩის. ეს ცნობილი ფაქტია, ხო? ლოზბარა, იმათ სამხატო ხელოვნად. იმ დღესვე მთელი ანსამბლი მივიყვანე მის სახლში გოგოლის ქუჩაზე და უთხარი. ძმაო, ხო, სულ მეომებოდი, როცა ვიყავი ქორეოგრაფი. და შედა, ეთხოშვის გინდოდათ ჩემი გაგდება. ხო ხედა, რომ ვერ მომერია და ასამბლა გაგიშვა და მე ამეჩია შენ ადგილას. მე არ მჭირდება სამხატო ხელმძღვანელობა. შენ ახალ ძალიან ნიჭიერი კაცი, მოდი მეთქი დაბრუნდი. დღესვე მთელი ასამბლი დაწესს, რომ შენ უნდა ვხარ ისევ. სვა. ეს თელმა საქართველო მიცეს. თელმა საქართველო. დაბრუნდი უკან და ერთად ვიმუშაოთ. შენ ლოტმარი და სამხატო ხელმძღვანელი, მე ქორეოგრაფი. ოღონდ ვაკეთოთ ერთი საერთო საქმე, რასაც ქართული ფოლკლორი ქვია. იმიტომ შეხარ ძალიან ნიჭიერი და შეთან მუშაობა მაინტერესებს. ვა, ბატონიკი. ესე მითხრა, მე ვალერი ასათიანს ვერ ვიტანო მინისტრო. აჰა. და ვერ დაბრუნდები და შენთვის მადლობა მინდა შენ მოგიხარო რომ გადამეხვია და მაკოცა. ეს არ იყო ადამიანის კოცა, ეს იყო უხსენებელი კოცა და რაც მე არ ჭამე და მივხვდი, მაგრამ მე ეს ჩავიდე, მე მინდოდა მასთან მუშაობა. და სულ არ მაინტერესებდა სამხატო ხელმძღვანელობა. ეხლა რატო? მე ვიტყვი, თქვი რომ ძალიან დიდი ინტრიგები ხდება ცეკვაში. მე ბატონო. მე ისეც მომიყვენ ერთ-ერთ ქორეოგრაფზე აქ. როგორი უმზავსოებები ჩაუდენია ასან აბაშიძის მიმართ, კაცი რომელიც სამზოყვებოდა, კაცმა რომელიც მისი ანსამბლი აღმერთა, როგორც კი წავიდა, რა ვიცი თუ ეს მართალი რები გაუკეთებია, ამეც გავიმეორე. იყო ესეთი კიდე ქორეოგრაფი, განსვენებული თქვენი სახელმწიფო ანსამბლის სიმღერზე ცეკვის სამხატო ხელმძღვანელმა მთავარი ქორეოგრაფი, რომელიც გარდაიცვალა, უაშკაცესი კაცი. თამაზი. ჩვენი თამაზი. ეჟანიძე. რომელიც წავიდა ამ ქვეყნიდან და ერთ კაცს ვერ შეხვდები საქართველოში, რა თქვა. რო ის დიდებული ქორეოგრაფიც იყო, დიდებული მოცეკვალე და კაცობაში გაფრთხილება. იცოს ეს გეთახმები, კარგი ბატონი, კარგი სტუმარი, კარგი სასურველი, მასმიძელი და რა ვიცი. ყველაფერში ვაშკაცი იყო. დიდ თამაზის ვერ ზაფხულობდა. ყველაფერში და ჩვენ ყავს შენს და მეც მეგობარი მოსე ჩვენი ბაკურაძე. რომელიც ერთად ცეკვალეს უხშირდა ზალსამში, ჯახუტაშვილთან ერთად. ოჰო, თამაზა. ჩემ საყვარელ ედნარ მეგრელიძესთან ერთად. რა ვიცი, მე მე ახლა ცეკვალე და მე მინდა გითხრათ ერთი რამე რომ ისოს ბატონო საინტერესო საგაგათაბული. აა მე ბედიელი ვარ იმით რომ სანამ გარდაიცვალა ჩვენი თამაზი ბეჟანიძე. იქამდე ჩუმად გაიპარა, იცოდა რომ მეგობარი უკვდებოდა და საფლავი გაუკეთა და ჩაუსვა მარმარილოში ჩვენმა მოსე. იგი გადაცოლა. აკურატო ესეთი რამები არ ახდება. ეს ამბავი რომ მოუყვე საზღვარგარეთ იმეს იფიქებ რომ გიჟი ხარ. და იგონებ ანაფერისტი ხარ. ეს ხო რეალობაა ხალხო. ისეც ხო რეალობაა რომ მოსე ბაკურაძე ერთ-ერთი ქორეოგრაფი ფოთიდან ჩუმად მოიპარა და გადმოასვენა ბათუმში. ბატონი საშა. ბატონი საშა. აბა ეხლა ამას თქვენ სოფლიოს ვერცეთ ქვეყანაში ვერ მოისმენთ. ეს ყოველად გამორიცხული რამეა რა. მაგრამ ხო ხედავთ იმასაც ძიძაკენ ერთ-ერთ ბწყინვალე ქორეოგრაფზე ბათუმში რომ ასანის წასვლის შემდეგ ასრაც აიმეებს თურმე ვარდებს უფენდა რომ დადიოდა და მე ისეთ საძაგლობები გაუკეთებია რომ აი ამასაც იძახიან ხალხს ვერაფერს ვერ გამოაპარებ. ხალხი არის როგორც ნეგატივი აი და ეგრე. ეხლა ჩემო კარგო მე რამე და გითხრათ. ეს ჩვენ მოკლე ექსკურსი გავაკეთეთ. მე თქვენ ახლა ახალგაზრდა მე 73 წლის კაცი ვარ. მე მახსოვს სიმწიმა როგორც ეყავ და თქვენ შეიძლება არ გინახიათ ეს სიმწიმა საერთოდ. ნეგატრებად ჩაბასავ სიმწიმა ქვია და მე ვცეკვავდი მის პარტიაზე ახ. ხაბაზი ენერხაბაძე. ენერხაბაძე ხოლმე იგია. ენერხაბაძე ჩემთვის მაგალითად იდეალური ვარიანტია აჭარული ცეკვა. ახ.
და რა ვიცი, უამრავი, რა უამრავი, ესე იგი, მოწყვეები, რომ ჩემი ისა, რა ქვია, ჩემი ძმა და მეგობარი, ულამაზესი შესახედობის, მამალაძე როლანდი, ეს რაული. და რა ვიცი, ქვეყანა ხალხი და ბატონო გივი, ერთი ახლა ციმციმაზე მინდა რომ შეგითხარით. ციმციმა მე ბატონმა გურავი მიცის მაგიდა თემა თითქმის საქართველოს ეგეთი მე რეზოჭანიშვილთან წეგავდი ქუთაისში რეზოჭანი ძმა ადრე წეგავდი რა თქმა უნდა ხაბაძე ბატონ ენვერთან და შემდეგ მიწევით ისეთ თქვენ მაშინ ჯემოჭკვასელი და ბატონები რეზო ჯემალი ჩემი ძმა ვიცი მაგი და მე ვიწეული ვიყავი და მე წეგავდი ციმციმას ჯერ უყურებდი და დავცინოდი და მე ესე ავითვისე ცოტა ესე ლამაზად მაგი და ძალიან კარგად გამოვიდა მახსოვს საურილაზიშვილი მეუბნებოდა გენო შენ ისე რა მაგრა გამოგდის არა ნაკლებათო ეხლა როდესაც მე ქუთაის სახელმწიფო ანსამბლში წეგვადი ჩამოსულიყო ილიკო სოფიშვილი, დიდი ილიკო სოფიშვილი, ესე უბრალოდ რო რეზო რა გააკეთა ესე სარეპეტიციო ფორმებში აჩვენა და ეხლა როდესაც მე მეძახიანა რას ამბობს ეხლა ბატონ ილიკო ეგეთი ბიჭი აჭარაში არის, აჭარაში არის ეგეთი ბიჭო და მას შენ რეზო დამიზახე ჯანიშვილმა ხო და ირალის ეუბნება აი ეს ბიჭი აჭარაში როა ხო და ესე გამიხარ და სამიცნობეთ კი როგორ გამისა დავატყე ანსამბლ ციმციმა 20 წლისა ეს ანსამბლი ციმციმა გერმანტეთ რამაზ გეტყვი ილიკო სოხიშვილი ჩემთვის რო ვთქვა რომ დიდი მოწყვეი იყო არ ვიტყვი მე ვერ მოვიტყვილები რა ილიკო სოხიშვილი ჩემთვის დიდი მოწყვეა არასოდეს არ ყოფილა ნინო რამიშვილი ჩემთვის უდიდესთა შორის უდიდესი მოწყვეი იყო და უდიდესთა შორის უდიდესი რეპეტიტორი მაგრამ ილიკო სოხიშვილი ჩემთვის იყო კაცი რომელმაც რომელსაც შეეძლო ნამდვილი მოწყვეი 100 კილომეტრში დაენახა 10 კილომეტრი ეს ხო უდიდესი პროფესიონალი. 10 კილომეტრი რო გაგერო იყო და ეს მოცეკვავე. შეფასებაში მას ბადალი აკრავდა მოცეკვავეს. და მეორე უფრო ჭკვიანი კაცი დედამისის ზურგზე ადაბადებულა. ჭკუით დატანილი იყო ნინო რამიშვილი იყო გენიოსი მოცეკვავე და გენიოსი რეპეტიტორი, მაგრამ ჭკუის ნასახი არ გააჩნდა. იმ ჭკუის რომელიც ჭკუითაც უნდა ანსამბლი შეინარჩუნა. თორე უგანათლებული სიკალი იყო. ნაკითხი, ინტელიგენტი და ინტელექტუალი. მაგრამ იმ საქმეს, რასაც ანსამბლი შენარჩუნება უნდა მგლების ხროვაში. შექმნა მეტი ადვილია ვიდრე შენარჩუნება. როგორ გეკადრება? ილიკო სოხიშვილი იყო გენიოსი, რომელსაც ვიტყვი, რომ შეუდარებელი ტვინი ჰქონდა. შეუდარებელი ტვინი და ისეთი კაცი რო გაღიარებს. და მოეწონები ეს ძალიან ბევრს ნიშნავს, ძალიან ბევრს. ეხლა მე რა მინდა გითხრათ? მე ვიცი რომ თქვენ თან ქორეოგრაფიული საზოგადოების სამჯობარე ხართ, გადა იმისა რომ ანსამბლი გქონთ, ხო სწორია? აი რა ხდება დღეს ქორეოგრაფიული საზოგადოებაში აჭარის? ეხლა ბატონო გივი, თქვენ არანაგლი მოგეხსენებათ აჭარაში როგორც არის. ეხლა აჭარის ქორეოგრაფია მე ასე ვფიქრობ, რომ ზენით შეაუყვე და რა ეხლა ამას მოწმობ სამი სახელმწიფო ანსამბლი ყავს ქალაქს ხაც აჭარას. მათ შორის ერთი აკადემიური და კიდე მუნიციპალიტეტის ანსამბლის თუ ჩავთვლი ძალიან ძალიან ძლიერი მუნიციპალიტეტის ანსამბლია ეს ხულოსი და ქობულეთში ამას ეს ხუთია ხო ხო და წარმატებულები არიან სხვათა შორის და ეხლა ძალიან და რატომ ამბობ ზენიტში ამ ბავშთა ქორეოგრაფია რო არ იყოს ბავშთა ქორეოგრაფია რო არ იყოს ამ ანსამბლს ხო შევსება უნდა რა პატარები სხვა სახელმწიფო ანსამბლი არ იქნება და აბსე მუშაობე ძალიან მაგრამ მუშაობე ყველა თავდა და იმ გადადებული მუშაობე ბათუმს ახლა თქვენ მოგეხსენებათ აქვს თავისი ტრადიციები აქვს ინდივიდები ყავდა მეური იცით მაგის ჩემზე უკეთესად თუ არანაკლებად და ესე არიან ქორეოგრაფები წარმატებული არიან ახლა მე ხო ახლა თეურ ბიბილიაშვილი ახსენე თქვენ კაცი რომელიც შრობელი რა ვიცი ცოტა ასაკიც აქვს მაგრამ ეს რაღაც მუშა კაცი რა ვიცი მაგამის ეს ხა ხელოვნებას რა ეს არა მარტო მუშა არა ეს არის კაცი რომელიც ქმნის საოცარ კომპოზიციას რა თქმა უნდა რა თქმა ამბოლოს კიდევ რო გააკეთა ვაფშე და საოცარ კომპოზიციას კი ბატონო უდავთ ყველა ვიცით ვაღიარებს უყელა არის ანსამბლი ახლა გოგოაზე შარვა თქვენ მოგეხსენებათ თქვენ ეს დიაგნოზაში წეგვა ძალიან ძალიან მაგარი ანსამბლი ყავს ძალიან კარგი ეს ძალიან მარცხი ბიჭი არის კიდე წეგვა შექმნა მაგრამ ახალი წეგვა ეს არის კიდევ ახლა ახლა სახელმწიფო აკადემიური ანსამბლი გახსოვთ ბატონო გივი თქვენ ზამდებოდით რომ გამოიტანეს ეს ახალგაზრდა ბიჭი კარგი ბარსელონაზე გიორგი მაშინ ორი წლის უკან რომ გამოიტანეს რაღაც განსხვავებული იყო რაღაც ჩვენ მიჩვეულე ვართ ედა იგივე სიტყვის მაგრამ რაღაც განსხვავებული იყო და ასე რომ რაღაც არის ახლა ასე რომ აჭარაში მე მგონი არ ვიცი ალბათ აჭარაში დუხს იწოცხლე კაი დიახ რაღაც მე და რაც მთავარია აჭარა გახდა
საოპერო ჟანრის. Yeah, ხო. სოფლიო საოპერო ჟანრის, განა საქართველოს. სოფლიო საოპერო ჟანრის შობელი დედა, რომელი დედაც კრუხებივით, აი დედალი რო კრუხებს ხრის, აი ესე სოფლიოში არიგებს თავის უზადო ნიჭერ მომდენებს. ეხლა კი გავიდეთ ჩვენს დამსახურებულ რეკლამაში. ეწებით და ვერ ამჩნევთ, როგორ უახლოვდებით საფრთხეებს. თქვენ ეწებით და გიმაღლდებათ არტერიული წნევა. ეწებით და ვიწროვდება სისხლძარღვები, ვითარდება ტრომბი. თქვენ ეწებით და ამით ინფარქტის მიღების რისკებს ორჯერ ზრდით. გაუფრთხილდით საკუთარ თავს, ნუ მოწევთ სიგარეტს. ბათუმის ოპერა გახდა და საერთოდ ბათუმი გახდა კერა უნიჭიერესი მომღერლების მთელ მსოფლიოში მომზადებული იმისთვის, რომ ააპრინონ აკედა და მთელ მსოფლიოში აპრინონ. ეს და ლამაზადია. კი, მაგის მოწმეები ვარ. ეს ძალიან კარგია, მე ვთვლი, რომ მუსიკალური სამყაროს ქალაქია ბათუმი. გახდათ ასე არის და თავისი აჭარი, თავისი ხულოთი, თავის ქედათი, თავისი ხელვაჩაური, თავის კომუნეთი, შუაკევი და ყველაფერი. სასწაულია პირდაპირ, სასწაულია ამდენი ნიჭიერი ადამიანი, როგორი მათება. მაგრამ არც მიკვირს. ფრიდონ ხალვაშის, ზურა გორგილაძის და დიდებული პოეტის, ვახტანგ გროტის ქალაქიდან და მხარიდან, რომ ესეთი საოცარი ნიჭიერი ხალხი იბადება, არავითარ ესე იგი გამწიფებას არ აღწევს. სულ ამ სიტუაციაში შეიძლება ძალიან კარგად. ეხლა რა მაინტერესებს? აი თქვენ პირადად ეხლა თან გარდა იმისა, რომ ეს ახართ კორგობის საზოგადოების თავმჯდომარე, ამავე დროს ხართ ანსამბლის ხელმძღვანელი ბავშვების. როგორ ხდება მონაცვლება სახელმწიფო ანსამბლებში ამ ბავშვების? ახლა რომ მოდიან ბავშვები შობლს ყველა ინციდენტი მოგესწრებათ მოცეკვავე და არ უნდა ეხლა ზოგი ამას ერთი ხორწილში ისაულოს, იცაკოს, შემდეგ ცოტა სპორტული ამბებია, ცოტა ზოგი საუნდა რომ ჩამრთელი იყოს, მაგრამ მე ბავშვები შობლელი წეჩობა, ისეთ მოდის, ჯერ ცეკვა არ უნდა ეხლა სადიყავი ინგლისურზე ვიყა, იქი ვიყა, იქ ვიყა, გასწორდა მე. მოდის ეს ბავშვი არის ყველა ხო ახლა ვერ იქნება ეხლა აკადემიკოსი ვერ გამოვა. ცოტა დაიწახა რომ ცეკვა, ცეკვა, ცეკვა. აი ისეთ ბატონებიანო. მე მინდა ცეკვას გავაკეთო. შეგაძლოთ მოდიშით. დიახ. ეხლა აკადემიკოსი ახსენეთ. მე დარგობრივი აკადემიის აკადემიკოსი გახლავართ. ვიცით, მაგრამ არცად ამას მე არ ვიტყვი, იმიტომ რომ ცხვენია. აი ისეთი სამარცხვინო გახდა ეს აკადემიკოსობა. ხო ძალიან მაგარი. ესე იგი, შე დალოცვილი შვილო, უსხელიშვილის ქვეყანაში. შალვა ნუცუბიძის ქვეყანაში. აღარ აქვს ცხვენია, რომ აკადემიკოსი ვარ, აკა სამარცხვინოა ეს. მე ამას მალავ აკადემიკოსი. აი შვილებს მიცავა. მაგრამ ეს ფუხე თავთავები, ფუხე თავთავები, რომლებსაც დაირიგეს აკადემიკოსები, სასაცილოები არიან. ისეთ რა, მე მერიდება, მაგრამ გეთახმებით, უნდა ვიცოდეთ რა, რომ არ უნდა დაიბრალო ის, რაც შენ გაგამასხარებს. ხო სწორი ვარ? რა თქმა უნდა. ამა გააგრძელეთ ახლა. და მე რო წარმატებულები ხდებიან, ხო? აი, ისეთ რა, მე ცეკვას მინდა გავაყოლო. მქონდა ესეთი შემთხვევა. არის მოვიდეს მამის შენ მარკი ცენ არ უშვებო, რატო არ უშვებ?
აი სწავლას მოუკლო გამოუშე ხარი და მე თვითონ ის კარგი ბავშვი იყო ძალიან ხარი გამოუშე და არა არა კი არა ძალად გამოვტაცე ხელიდან ეხლა ეს ბავშვი მივიდა შარვა გოგვაძესთან ენერგიის ხამაძის სახელობის სახელმწიფო ანსამბლში ისეთი წარმატებული ბიჭია და მე შაქროქვია მამამის და მეტი და ხარი აი ბატონო შაქრო ხარი ხარ რამდენი მახვეცნე თქვენ შვილზე მეთქენ გახსოვთ მეთქენ და ბატონო გენო ბოდიშ გიხდიო მეთქა რომ ეს არ ვიცოდიო და ბოდიშ გიხდიო და არის ასეთ შემთხვევები ხშირია და მიხარ ახლა მეორე არიან სულშველებთან უცეკვია სახელმწიფო ასამბლეაში ბათუმშიც 1-2 სამჯერ არის ახლა ჩემი აღზილები და მე ამაგება და ძალიან კარგი ბიჭები არიან და კარგად გართვენ თავი და მშობლებიც უკვე მეუბნება რომ აი მადლობელი ვარ ბატონო გადავა და ზოგს ახლა ისე ბატონო ესე შამოუშვებენ როცა უნდა გამო ეს ბავშვის დაჟა არის რომ აი ცეკვაზე არ გაგიშვებ ხო დღეს შენ არ რაღმე ხანდი 4-ზე აიღან 3-3 მიიღე სამას ცეკვა იგივე სწავლა რაც ყველა აბარა ცეკვაზე პატივი ეცი ქართულ ცეკვას მის უდიდებულესობას ხო ხოდა ეხლა ყველასათვის ცნობილი ტერმინია რომ სოფლიო და ტაშუღრა სად არის ჩამოდიხარ აგერ კომულეთური შვახეური გურული აჭარული მოხეური რამდენია რასლაპარაკობდა ეხლა ამაზე რომ კაცი იყვის რომ კაცო ეს ამაზე დამწნა გული ძალიან ა გახდით ჯამუ გარუჩავა იყო ჩვენი ასამბლეის სოლისტი უდიდესი მოცეკვავე რაც გადიგია მე ხვალი უდიდესი მო ჩემი ძმა ცოცხალია 98 წელს ერთმა გავაშკაცი პატარა ბიჭივით არის და იმისი ვარსკვლავი გაიხსნა თან ფესტივალი ჩატარდა სენაკში ისეთი საშინელების მომწე გავხდი რომ ცუდად გამიხდა გული ესე იგი 28 ანსამბლი გამოვიდა და 28 ანსამბლიდან 21 ანსამბლმა აფხაზური ცეკვა იცეკვა. ნუ ეს არის საშინელება. წამოვიდე ახლა. თამოყარეობა ხო უნდა გქონდეს კაცო. მე აფხაზიც მიყვარს, აფხაზეთის. ყველა მარა ჩემი სამშობლო ქვეყანას მიჩერდია. შედაროცინო, კი ბატონო, ერთი 5-6 ანსამბლა იცეკოს აფხაზური. მაგრამ შეიძლება რომ 21 ანსამბლი იცეკოს 29 და არის ეს გამოვედი და გავლანძე ყველა ეს კონტაქტი იცით რა ჩვენ უნდა ვიცოდეს ერთი რამე რომ ჩვენ თუ ჩვენ გვდავს პატივს არ წერთ სხვა არავინ ჩვენ პატივს არ აღწევს და ჩვენ თუ ყველა სტაში უკარეთ და ჩვენი სამშობლო გავყიდეთ ჩატარდო ჩვენ აფერ არ მე ესე წამს ჯერ ჩემი ქვეყანა უნდა მიყვარდეს და მე მიყვარდეს ყველა და სიძულვილით არავინ არ უნდა მძულდეს. იცოს ლიგი. აბაში რამე არასწორია? გასლაპარაკო ჩემო გარგო. ამიტომ ხარ ცნობილი და ყველას პატივს ემთხვევ, მაგრამ ეს აფხაზური ცეკვები ეხლა ოსური, აფხაზური ალბათ ისე წამოვიდა და ეხლა იყო ლაპარაკი. ეხლა არ მინდა თქვა ასე იყო, რომ მოდი აგვრძელო, მაგი აუგრძალო თუ და აი აგრძალო რომ შეიძლება, მაგრამ ეხლა აგრძალო ნახდათ არ შეიძლება რომ. ეხლა დიდვა სოხიშვილის ანსამბლმა და აი თქვენი თაობის ხალხმა ოს თუ არ იქნება ზედმეტი, ოსებს ცოტა ცეკვა, ცოტა შეუცვალეს და უხეცეს კიდევაც შეიძლება ხო? ხო, მაგრამ თამაშით ეხლა მე სოხიშვილის ანსამბლში თაყვდი ოსო დუეტს აგერ. მიტომეთეს ეგ. მე გეტყვით ერთ რამეს. აი მაგითაც ნუ გავაგზიანებ და შეიძლება ნი ახლა თალი ჩვენ თავი და თავი ოსური ცეკვის არის მუსიკა რომელიც არის ოსების თავი მართალი ძალა აი ეგარი ის დგომა რომელი დგომითაც უნდა იდგეს ოსის კაცი და მე შენ აი ისეთ რა ვინ უფრო დასაფასებელია ვინც მერსედესი ძრავა შექმნა თუ მე რომ მოდიფიკაცია გააკეთა ძრავი შექმნა ხოსობა ჩვენ ნუ შევეხებით იმას ეს იმათია რა ვიტყვი თქვი რომ ამიტომაც ჩვენ უფრო მასაც ახს რომ ვიცეკოთ ჩვენაც და ლამაზ ნიადაგზე აღმოცენდა მე რა თქმა უნდა ამიტომ ვიცით უფლება თავს რომ ჩვენ ცოტა მოზღვეულად ვაკეთებ მაგას ის სორი მძაბე სორი ეხლა მე რა მაინტერესებს სახელმწიფო ასაფში სიმღერა ცეკვის კუხენძის სახელობის რამდენი აქვთ ხელფასი ყველაზე დიდი მოცეკვავეებს ეხლა მართალი გითხრათ მე დაახლოებით 600 700 აი ნუ წარმოგიდგენია 5 6 7 აი ალბათ ჩემს წარმოგიდგენია 500 და 600 ლარზე ვიღაცას გონია ცეკვა აქტი დაქტია ეს არის უზადო შრომა რა თქმა უნდა შრომა რომელსაც ფასი არ აქვს და რაც მთავარია
ეს მოცაკვაეები უნდა იყვებებოდნენ სპეციალურად, ვითკა ვიტამინიზებული ამბები. უნდა იყვებებოდნენ აი ისეთი როგორ გითხრათ ბიოლოგიურად გასხივოსებული პროდუქტები. საოცარი კაცი ბრძანდებით ბატონიკე, ვარდარ ბრძანდებით. და ამ დროს ეს არის ყოლა დაუფასებელი საქმე, დაუფასებელი საქმე. ხო და მე ახლა ერთ ამას ვიტყვი რომ ყველა დროში, ყველა დროში არასოდეს ეს ცეკვა მოცეკვავე დაფასებული არ იყო, დაფასებული იყო ქართული ცეკვის საოცრება. დიახ. რომელსაც მთელი მსოფლიო დაშუკრავდა. და თვითონ მოცეკვავე არა. ახლა მე გეტყვით რამეს. მთელი მსოფლიო მოვიარე ხოლმე. სოფშიურ ზანსამთან და მე სამხატო ხელმძღვანელი ყავი. 18 წელი მთელი მსოფლიო მოვატარე ანსაბს. ნუ აი როგორ დამცირებული იყო უეთ. აი მინდა რომ იცოდეს ყველა. ხო. მაისერის ასამბლეის თანერთად გქონია ხშირად ერთობლივი გასროლები. ვისკის ასაბთან უკრაინის, ბერევსკასთან, რა ვიცი. თქვენ წარმოგიდგენი ერთ შემოკარგებო, რა დონეზე იყო მასათაგდებული მოცეკვავის გონორალი, რომ საწყალი რუსებს წაბოღებული ქონდათ რაღაცები და აი უნიტაზის, უნიტაზის ისროარი თავს ხსნიდნენ და წყალი ხო ასღია იმაში. იქ სუბს და რაღაცებს აკეთებდნენ, იმას ჩააგდებდნენ ხოლმე შიგ გამაცხელებელს. ნუ ეს იყო საშინელება. ეს იყო აი არ ვიცი რა, სახიობები, სახიობები. ყველაზე დიდი მსგავსება რაც შეიძლება რომ ადამიანმა გააკეთოს. და ამას იმიტომ კი არ აკეთებდნენ, რომ შეიძლება ცუდები იყო, იმიტომ რომ უჭირდათ. მშიერ მწყურვალები იყვნენ. და რამდენი ძინა თეატრის სახიობები, მხესი მსახიობები. რუსეთის უდიდესი მსახიობები ბოლოს მათხოვრებად გაყინულები იმავეს ქუჩაში გალოთებული, იმიტომ რომ დაფასება არ ქონდა. დაფასება. ამიგეთ. რატომ ხდებოდა? ნუ ეს ხდებოდა, იმიტომ რომ ესეთი წესი ქონდათ საბჭოთა კავშირში, რომ გაფეტიშებული არავინ არ უნდა ყოლებოდა. ერთადერთი სტალინი იყო, რომელიც მაგალითად მეცნიერებს უმაღლეს დონეზე აცხოვრებდა. მაშინდელი 16000-ები ქონდათ ხელფასები. როცა მანქანა პაბედა გინდა 19000. ვა. წარმოგიდგენთ, იმიტომ რომ ის ქვიანი იყო და იმან იცოდა რომ მეცნიერი ნამდვილი მეცნიერი აღზევებული უნდა ყოფილიყო. უდიდეს პატივს ჩემდა მაგალითად ისეთ მოცეკვავებს როგორც ულანოვა იყო. გამიგეთ? და ეს დიდ მსახიობებს. გამიგეთ? და მე ეს რო წამოვიდა ეს ხრუშოვის ეპოქა ეს რეჟიმში ყველაფერი გაფუჭდეს. და ნულის დონეზე დავიდა მსახიობის გასამშენებლად. და იმიტომაც იყო რომ გაიქცა საზღვარი, ყველა გაიქცა აქეთ. ხო, წარმატებული ვინც იყო ყველა წავიდა. ქვიანი ებრაელები, ფიზიკოსები, ფიზიკოსები. ასტროლოგიაში ზოგი ფიზიკოსი, ატომშიკები, იმაზე რომ მუშაობდნენ სპუტნიკების გაშვებაზე, თანამგზავრების ყველა წავიდა და დღეს ამერიკის შეერთებულ შტატებში რუსი ებრაელები რეებსა და მილიონერები გახდნენ. და ჩვენ თავში არ არც არაფერი. გამიგეთ? დაბა. აი ესეა. სანამ თავრობა არ ისწავლის თავისი ხალხის დაფასებას იქამდე არც არაფერი. არაფერი იქ. ამიტომ ვიძახი რომ ქართველმა კაცმა რომელიც დაჯება სათავეში უნდა იცოდეს რომ საქართველოს ერთადერთი რამეა კულტურა. და ამ კულტურას უნდა ძალიან მოფერება. ძალიან. ბიზინა ივანიშვილმა მაგალითად ერთი დიდებული საქმე გააკეთა. რომ სახიობებს ხო ხედავთ რა ხელფასები დაუნიშნა. პენსიები, რა ვიცი. ბიზინა ივანიშვილი მე ჩემი არც მეგობარია. არც საყვარელი კაცი ჩემთვის და არაფერი. კაცია რომელმაც სიცოცხლე შეუნარჩუნა დიდ სახიობებს. კახი კავსაძედან დაწყებული. ოთარ მეგვიდეთ უხუცეს საწყალს. და ვიზა ვინ რომელეთი ჩამოთვალო? რომელეთი გიგა იმასაც ქვია? ლორტკიპანიძე. ლორტკიპანიძე და რა ვიცი ყველას. ჩემი ალიკოსაც, ალიკოს. კი. ხომერის სუმაგას როცავს 2000 ლარსაძე თვეში. ჩემი აზარაშვილს. რა. ჩემ ნუნუ გაბუნიას და ქვეყანას კაც. და კიდე აგინებენ და მე არ ვიცით რა. უმადურია. ხო, ესე უმადურობა არ შეიძლება. ხეები გადააქო. შენ დაანაცვირე იმ ხეებში იქ ის იმ ხელა ფულს. სად გადააქო? და სად გადააქო? საქართველოს ერთი
ნაწილიდან 40 კილომეტრში მეორე. და გამოჩნდება კიდევ ისეთ ადგილას. ისეთ ადგილას არის რომ კაცმა არის ის და ეხა გამოჩნდება და იქაა შეჭამეს. კაცმა რომელსაც 365 ეკლესიის რესტავრაცია გაკეთა, კაცმა რომელსაც სამების ეკლესია გვაჩუქა. კაცმა რომელსაც ოპერა გვაჩუქა, რუსეთის თეატრი გვაჩუქა, მარჯანიშვილის თეატრი. აგერ ახალი თეატრის ის გახსნა შეკვეთილში. ბავშვებისთვის რეები გან და ერთი იმას არ პატიობენ, ერთი ხე დააცულოს და მეორე ადგილას და იგი მომენტი ის იმხეს ეხლა დაფასდა თორემ სანამდე როგორ ჩოლები ხეთ უყურებდა და მეგეთი მომენტია ზეთ სახში არ წავიღე ხო იმ პროცესს ნუ რა ვიცი ეს იგი ეს ქართველი კაცის იმაში დევს ეს უმადურობა რა იცი აბა ამას ისეთი კაცი ლაპარაკობს რომლის მეგობარი ეგ არ არის და თუ ვინმე ყავს მას გარშემო, ყველა ჩემი მტერია. მისი ახლობლები. მაგრამ ლაპარაკობს სიმართლეს რა. და კაცმა, კაცს უნდა შეგეძლოს ხოსორი ვარ. რომ სიმართლე ილაპარაკოს. რა თქმა უნდა, ბატონო გივი და თქვენ არ გეშლებათ, მაგრამ არ ზურხართ არავის მეასე ვიცი. არა, როგორ არა, მე ჩემი პირდაპირი დამოკიდებულების გამო ძალიან ბევრს არ უყვარვარ. მაგრამ მე არ შემიძლია მე ვარ ზურხართ ხო? არა, ძალიან ბევრს ზურვარ, მაგრამ მე ბედნიერი ვარ იმითო, ძალიან ბევრს უყვარვარ. და უყვარვარ უბრალო ხალხს. ერთ მაგ აგიმარჯო. უბრალო ხალხს, რომელიც ჩემთვის ყველაზე ბრალიანი ამბავია. აგიმარჯო. ეს გადაპრაჭული ხალხი მოდიან და ბიდიან და უბრალო ხალხი ჩება, სამბავია. ხეცოს რა. ეხლა რა მაინტერესებს? კარგია. აი იმის ასაფში რამდენი აქვს ხელფასი, ხო არიცით, აი თემურ ბიბილეიშვილის მოციქულებს. მართალი ის რა არ ვიცი და მე ეხლა რამე არ დამაბრულ ალბათ მსგავსად მას ეიქნება ალბათ მაგათ ჩემი საზრით რა თქმა უნდა ალბათ 700 800 600 ამერ გაჩნდა ეხლა ვინ მოცეკვავე რომელი კატეგორია ალბათ კატეგორიებით იქნება მაგ რა თქმა უნდა ხო ო შეიძლება კატეგორია ცხოვრს ისე არ ვიცი ეხლა ისეთი რო თქვენ ძან რო ეხლა ისეთი ხერფასი არ იქნება რო ფუფუნდება განცადონი რა თქმა უნდა ჩვეულებრივად ალბათ როგორც ყველას. ვერ წარმოიდგინეთ რა რა დამცინებული იყო მოცეკვავე რა იმ პერიოდში რა. და საცხელები ყველაფერს იყრებდნენ იმის რომ იქ რაღაცა ეკიდა და მე რა გაეკიდა თქოს. იმ პერიოდში მე ვიყავი ჯანმრთელობის მინისტრის შვილი მყავდა ცოლად. და საქართველოს ინიციის ჩემმა გურამმა ჩემმა მოსემ და ყველამ და ეხა მე არაფერი არ მიჭიდა იმისთვის რომ ამ მეყიდა და გამეყიდა, მაგრამ რო არ ყოფილიყავი აუცილებლად ვიყიდით და გავყიდით. ამაში იქ შეერი ხარ ნახევრად. აბა. გამიგეთ? აი ესე დაუფასებელი იყო ყველაფერი. ნუ რა ხედავდე ცხოვრება. ეხლა მე ეხლა სასია ბატონო გივი, ეხლა საერთოდ არ აქტება იმისაც და ჩეს ცეკვა გვაქვს, არის ზენიტში, არის ძლიერი ეს ქართველი კაცის ხასიათი ეს უნდა იყოს, მისით არაფერი არ კეთება, მაგრამ ჩვენ მართლაც მისით ვაკეთებ და თავისით ვაკეთებ. რო ვაკეთებ, ამას მართლაც ხო დაფასება შეიძლება და რაღაცა ხო ჭირდება რა. ეხლა მე შემდეგ გადაცემაში უნდა მოვიწიო კაცი, რომელიც არის გვარად ზაუ, რომელსაც სახელად ზაურიქვია და მარგიევია გვარად. ეს კაცი როგორც ისტორიკოსია, იცით, რომელმაც აი დაწერა ესეთი ვავრემია, ვავრიმინა, ოსმალსკი იმპერია. გამიგეთ, აი დაწერა, აი ამხელა ციგნი, ყველა ამხელა ციგნი, აი ციგნი მიუძღვნა, ესე იგი ბათუმს, კერძოდ ბათუმს და აჭარას. და ძალიან ბევრი რამე ამ ციგნით ამ კაცმა ხელის გულზე დაუდო ქართველებს და თან რა თქმა იცი ამ მარგიევმა ზაურმა ის რაც ვერ შედო აჭარელმა კაცმა და ქართველმა კაცმა ოსმა შეძლო აი რაშია საქმე აქ დაიმადა გაიზარდა და იმხელა სიყვარული აქვს თავის ბათუმის და თავის აჭარის და საქართველოს ოსმა კაცმა ყველაფერი გააკეთა იმისთვის რომ ქართული სული, აჭარული სული, აჭარელი კაცის დიდება, კაცობა, ნამუსი, სიდისი ხელისგურა დაედო ყველასთვის. რა იყო ბათუმი თავიდან ბოლომდე აი ამ ციკში მოგცა. და ჩვენ რას ვაკეთებთ ეს ბოლო წლები? მარტო დაგრევაზე ვართ გადასული. სულელების მოსმობას ხო ვაკეთებ და თან ვაგრევთ ყველაფერს. და ის, იცით როგორ არის? არ არსებობს მომავალი წარსულის გარეშე. თუ შენ წარსული არ აქვს და შენ თუ ისტორია არ აქვს, მომავალი ვერასდროს ვერ გეკეთებ. ჩაოლებრივია.
Հոսորի վար էրա։ Համաս կելապես ունդա մոլա, ռուդուն է բիտ խելիս գուլձ է ունդա գետոս։ Դա ունդա ունիտը, մերց իրա մեխրան, մերած լինա միտխրան, ասանապեսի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 ս
ყოფილიყო აღორძინებული აჭარაში და პირველი საოპერო თეატრი მისი მესეურობით, მისი საოცარი ხელგაშვილობით. გინდა ბავშვთა და გინდა ბავშვთა ოპერაც და დიდების ოცარი ოპერაც. კი ბატონო, შეიქმნა და ეგა ჩვენ ესე ვიცით, გამოვიყენებთ ვიღაცას და მერე სანაგვეზე მოვისურით. ქართველ კაცზე უმადური კაცი მე მგონი ქვეყანაზე არ არსებობს. და სანამ ჩვენ ეს უმადურობის გრძნობა გვექნება, ჩვენ ქვეყნად ვერ შევდგებით. ჩვენ უნდა ვისწავლოთ უპირველეს ყოვლისა ერთმანეთის სიყვარული, პატივისცემა და შემდეგ სხვების სიყვარული. და ჩვენ თუ სხვებს დაუგებთ ხალიჩებს და ჩვენ ერთმანეთს შევჭამთ, მაშინ ჩვენ ქვეყნად ვერ შევდგებით. არაფერი საერთოდ ვარ თალი ძალები. ჩერო, კარგო, დიდი მადლობა, რომ დღეს იყავი ჩვენი სტუმარი. გავისაუბრეთ, ვილაპარაკეთ ქორეოგრაფიაზეც, სიმღერაზეც, ვოკალზეც, ყველაფერზე, ისტორიაზეც ვილაპარაკეთ ჩვენი, წარსულზე, მომავალზე. და მადლობელია, რომ იყავი ჩვენი სტუმარი. მადლობა თქვენ, ბატონო გივი. გაიხარეთ, ღმერთის განიყავით დანოცვილი და თქვენს ბრწყინვალე შემოქმედებაში, რასაც ჩვენ ქართული ცეკვა გისურვებთ აღმავლობას და წინსვლას. მადლობა ჩვენ საყვარელ მაყურებელს. რო გვისმენდა და გვიყურებდა, ღმერთისგან იყავით დამცველი.